ერთმანეთს გადასცემენ აი ამ გამოცდილებას ეს ბავშვები, პატარებიც, პატარა ასაკში, ხო. ერთმანეთს და აი ანამნეზს რო ვკითხო, მეუბნებიან აი საღამოს რეტინოლი, დილას C ვიტამინი. რად გინდა ვეუბნები? ნუ იმას მოუხდა. მშრალი კანი როცა გაქვს ისედაც და წვრილი ნაოჭებზე არ გქონდეს იმედი, რომ რეტინოლმა გიშველოს, გამორიცხულია. ერთი და იგივე კრემი, რაღაცა სახლში დამზადებული ცხიმოვან ბაზაზე გაურკვეველი იმის წარმომავლობის, რომელშიც ელვისებური სისწრაფით ვრცელდებიან ბაქტერიები, იმიტომ რომ იმას არა აქვს დაცვა, ანუ არაქარხნულ მალამოს არ ექნება დაცვა. ეხლა მე ძალიან პატივს ვცემ სამკურნალო მალამოებს. ეგ სხვა ამბავია, რა თქმა უნდა. სხვა ამბავი, მაგრამ აი გავაკეთე თვალის გარშემო რაღაცა დამატენიანებელი საცხი. ეგრე ადვილად არ კეთდება. ხო, ესე არ კეთდება.